მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ეს ორაკული ლენორმანის ასეთ თემაზე. Რას ფიქრობს თქვენს გვერდით მყოფი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი? Როგორ გრძნობთ თავს? Ea ადამიანთან ან ადამიანებთან. Ვნახოთ, რა სითხოვენ ისინი თქვენგან, ან რა სითხოვს ის კონკრეტული პიროვნება თქვენგან. Შევხედოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Რას ფიქრობს ის ადამიანი, ვის გვერდითაც იმყოფებით, ან ის ადამიანები, ვის გვერდითაც იმყოფებით? Საერთოდ, თქვენს გვერდით, ვისთანაც გაქვთ კონტაქტი, ვისთანაც ურთიერთობთ, როგორ არიან თქვენს მიმართ? Აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობა მათ მიმართ, მათი გრძნობა თქვენს მიმართ. Შევხედოთ, აბა რა ხდება საერთოდ იმ სივრცეში, სადაც თქვენ იმყოფებით. Facem credut. Când s-ar mai întâlni, că am avut să mama ca și cuertrebis nahet, cuertrebis me pe gamocinda. Cuertrebis me pe gamocinda, da. Ai es. Curți ne pis pe jedi. Da, nahot abat, când era rat soda verhat, hasiați, am urtirtobași, hasati taut mi uet. Am mama ca țera informația auxlenormans. Ექვსიანის მონეტები, ამ მამაკაცის გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ თქვენ რას ფიქრობთ. თქვენ რას ფიქრობთ? Რატომ გაქვთ ეს რაღაცა ბევრი კითხვის ნიშნები, იცით? Და თითქოს რაღაც უიმედობის შეგრძნება. Აი რაც ეხება აი ამ ქორწინების ბეჭედს, ნახეთ, ამოვიდა შვიდიანის ყვავი. Შვიდიანის ყვავი ეს არის იმედ გაცრუება, თუ რაღაც, აი ესეთი, თითქოს ინფორმაციას იგებთ რაღაცას, მაგრამ ეს ინფორმაცია, რაც ეხება თქვენს ერთად ყოფნას, თქვენს დაოჯახებას, აი ამ ქორწინების ბეჭედს, ამ ნიშნობის ბეჭედს, ცოტა იყოს არგესია მონება. Აბა შემდეგ შევხედოთ ერთი, რას ფიქრობს ეს მამაკაცი თქვენთან მიმართებაში. Კარგი განწყობა, კარგი ფიქრები. Მისი სურვილი იყოს თქვენთან, აბა შევხედოთ. 6 7 8 რვიანის კვერთხები. Მისი სურვილი არის იყოს თქვენ გვერდით, მაგრამ რაღაცომღაც რაღაცა უშლის ხელს. Თითქოს სოციუმი, თითქოს ხალხი, ვიღაცა რა სიტყვის, აი რა სიტყვის ხალხი, ეს ხო საერთოდ მიღებულია საქართველოში, რა სიტყვის ხალხი, რომ მე ეს ნაბიჯი გადავდგა. Აი ასეთ სიტუაცია ეს მამაკაცი. Რა სიტყვის ხალხი, ეს ნაბიჯი რომ გადავდგა. Aba ვნახოთ ერთი რა სიტყვის ხალხი ეს ნაბიჯი რო გადადგას თქვენს მიმართ. Ნახეთ და ამოვიდა კიდევაც ხალხი, ჭორიკანა ხალხი, რომლებიც თქვენს ზურგს უკან უბრალოდ ჭორაობენ, ჭორაობენ და ჭორაობენ. Მოსწონთ თქვენი ურთიერთობა და როცა მოსწონთ, იქვე ჩნდებიან ხოლმე ნეგატიური ადამიანები თავიანთი ჭორებით. Შევხედოთ აბა თქვენს აწმყოს. თქვენი აწმყო ეხლანდელი მდგომარეობა, აწმყო, ანუ იგივე, ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა. Შევხედოთ. Თქვენ და თქვენს გვერდით მყოფი ადამიანი. თქვენ და თქვენს გვერდით, იცით, აი რაღაცა გინდათ, რაღაცა გსურთ. Რაღაცა გინდათ რომ მოხდეს აი ამ სიტუაციაში. Მე მგონი სასურველია რომ რაღაც პრობლემებისგან ჯერ გასუფთავდეს. Რაღაცა პრობლემები უნდა მოიშოროთ თავიდან და მხოლოდ შემდეგ მიხედოთ თქვენს საქმეს. Აბა შემდეგ ვნახოთ ერთი მომავალი. მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს ლენორმანის ორაკული? Შევხედოთ. ათიანის ყვავი ჩანს. Ნახეთ. აი ეს ჩანს, გზა ჩანს ამ ადამიანის ნაბიჯი თქვენკენ. ამ ადამიანის ნაბიჯი თქვენკენ. Ნახოთ, შევხედოთ.
Magram, ragatom cat si hef sucan, ragatom cat. Ai ertinabiti, ertinabiti ucan, ratom i hef sucan, rasa ubari condat bolos, abașev hedot, eti rasa ubari condat bolos, rogori sa ubari condat bolos, ratom i hef sucan, esa damiani, șef hedot. Uf, informația modis mama cat si scan, ragata sa ubari, laparaki. Da, ai am la parac mam sau barma moitana ragața iseti sac amato tema. Sac amato. Vinurevi am urtiertobași, șilba, feni megobari, calbatoni, romelic, elana irați tilops rom negativi și moitanos am urtiertobași. Magram vera persferizaus, eșeliba ios, mesame pirovniba, vinț ereva, am urtiertobași, nahet, atianis monetevi. Esaris garantirebuli, esaris informația. Informația romelic, fentfis ger ucnobia. Șef hedot, ehla mi mai intereseps schvadasta. Rogor hedot, tven. Am pirovne bastanda, sartot, zogadat, pirovne bebi. Vințarian, tven circuliv. Rasa zogadou bașit, trialept, abav nahot șef hedot, rogorarian, es pirovne ba, es halhi. Ქვენს მიმართ განწყობილი. თაყვანისმცემლების ჯარია. Ძალიან მოსწონხართ. Შუა დღის გზაზე, ცოტა ისეთი გაურკვეველი ურთიერთობა, ტკბილმწარე ურთიერთობა, სადაც ბევრი კითხვის ნიშნებია. Ერთი თაყვანისმცემელი, მეორე თაყვანისმცემელი. Imedi gakt, aia meore san upro imedi gakt, rum ragats aeqoba tkveni urtiertoba. Amis paralelobot amodis kidev taqvanisemeli mamakatsi, romelits chota arqos mkatsrat dgas tkvens mimart. Misi grznobebi chans da aravitar shemtkhovashi arapireps tkvens datmobas. Destruktsiuli zalebi amovida mastan ertat. Zalyan mkatsrat dgas es adamiani tkvens chovrebashi. Daba tkveni grznobebi aia pirovnebis mimart. Tkveni grznobebi, tkveni grznobebi agar aris ai am pironebis mimart, romelsats unda ro sheinarshunos tkventan urtiertoba. Nakhet tuzis kvertkhebi unda zamotrialebuli. Ai ese ro qopiliqo sva sakmia. Tkveni grznobebi absoluturat agar aris am ai am pironebis mimart, ai am pironebis mimart. Vnakhot ekhla tkven albat gainteresebt tkveni momavali, rogor ikneba, rogor ganvitardeba es tkveni momavali. Tkveni momavali da ra situatsiashi, ra khalkhshi mogitsevt qopna. Tundats tkvens gverdit vin ikneba, rogori kavaleri ikneba tkvens gverdit. Momavalshi. Rogori kavaleri geqolebat gverdit momavalshi shevkhedot. Corzinebași, hart n-am opi. Ragați aia se ti gardia movida, calbat oni, romei, țar, corzinebași, n-am opi. Și elba gan corzinebuli. Și elba gan corzinebuli. Mi-i scverdit amovida ori tuzi. Nahet, tuzi scverd, hebita tuzi monete. Bitania gimart, hebit tuken. Romante urti, tu bași da pinan surat. Vnahota ba ras capt hile tuken sam, aro am ori tuzi sponze. Раз გაფრთხილებთ შეხედოთ. Ათიანის კვერთხები ამოვიდა. Ნახეთ, აქ ჩანს ორი ცრუ ადამიანი, ორი ცრუ მამაკაცი, ერთი რომელიც იტყუება ახალგაზრდა უფრო და ეს მეორე, რომელიც უფრო ცოტა უფროსია. Ეს არის კვერთხების მეფე. Ეს არის უფრო ხელმძღვანელი პიროვნება, იცით, რაღაცა სტატუსით, მაღალ სტატუსზე მყოფი ადამიანი. Აბა ვნახოთ ახლა ცალსაკი განვიხილოთ. აი ეს მატყუარა, მატყუარას ადგილი თქვენ ცხოვრებაში შეხედოთ. მატყუარას ადგილი თქვენ ცხოვრებაში შეხვედრა ჩანს და საუბარი სიყვარულზე და მაღლებულ გრძნობებზე. Magram emoțiur garbola ambironebasan dagavshirebit, nahet. Matqora katsan dagavshirebit, ai
emoțiuri galgova. Cargit, ești davhuret. Davide, ugă, dar sushi. Ehlav, nahot, ai am neuri mama cace, ai amaze, vertrevis mepeze. Raspicrops, când am imarteba și rasapireps. Otrienis monete vicians. Sakmeni urtiertoba gagavjirept, eșelba iqos samsakhure obrevi romani. Eșelba ert strukturashi iqot, ert kompaniashi iqot. Aba shevkhedot erti rogor khedavs. Ექვსიანის კვერთხები. Ექვსიანის კვერთხები ეს არის საქმიანი ურთიერთობა უფრო საღამოს გზა. Საღამოს გზა, შეხვედრა, საუბარი. Ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. Მე მგონი თქვენ ხვდებით რომ ეს არის გაშლა ქალბატონებისთვის. Აქ არის მანიპულაცია, ნახეთ. Მანიპულირებას ახდენს თქვენსას ეს პიროვნება. Ცხრიანის ხმლები ჩანს, რაღაცა გაირკვევა ძალიან მალე, ორი ადამიანის შეხვედრა ჩანს და მე მაინტერესებს ახლა კონკრეტულად ამ პიროვნებასთან და თქვენი ურთიერთობა. Აი ეს ხართ თქვენ, ეს არის ის. Ნახეთ, როგორ გამოიყურები თქვენ, როგორ დაგახ. Აი ნახეთ. Ეს არის ის, ეს ხართ თქვენ. Orives, ასე ვთქვათ, ერთი პირი ოჯახი ყავთ უკვე. Ან განქორწინებულები ხართ, ან ოჯახში იმყოფებით. Აბა ვნახოთ ერთი თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს, თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას აი ასე, როგორც ჩანს, მალულად, იმიტომ რომ ორივეს ყავთ ოჯახი. Შევხედოთ აბა. Რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს ურთიერთობა. Რამდენად მნიშვნელოვანია. Ათიანის თასები ჩანს. Ათიანის თასები ეს არის დიდი ბედნიერება. Თქვენი ერთად ყოფნით. Მართლა ძალიან მაგარი არკანები ამოვიდა. Ორი არკანი ამოვიდა. Ათიანის მონეტები, ათიანის თასები. Ორივე მეტყველებს ოჯახის შექმნაზე, დაოჯახებაზე. Მე არ ვიცი პირდაპირ როგორ ორივე დატოვებთ ოჯახს. Ar vici. Შეიძლება ეს ქალბატონი კიდევ გეუნებით, შეიძლება არის და ქორწინებაში ნამყოფი და ასევე ჩანს აი ეს პიროვნებაც, ქორწინებაში ნამყოფი. Მაშინ ასეთ შემთხვევაში უკვე ლოგიკური იქნება ასეთი გაგრძელება. Იმიტომ რომ ნუ ეს არის ძალიან იშვიათი ამბავი რომ ორივე ერთდროულად დატოვოს ოჯახი. Ესე არ ხდება. Ესე არ ხდება. Აქ მოდით ვივარაუდოთ რომ ორივე არის ქორწინებაში ნამყოფი. Მე რა თქმა უნდა მომხრევა აი ასეთი ურთიერთობის დაწყების, როცა უკვე გარკვეულია პირველ ოჯახთან და შემდეგ უნდათ რომ სცადონ კიდევ ბედი, ხო? Აი რაღაც აი ასეთი ცდელობა ჩანს თქვენში თქვენთან. Აი ამ ორი ადამიანისთვის, ნახეთ, ამ ორი ადამიანისთვის აი ესეთი ცდელობა ჩანს. Ძალიან საინტერესოა. Ну, ერთადერთი ის გადამჩენია, რომ მოგილოცოთ. Მოგილოცოთ, ამაზე საუბარია. Საუბარი აი ამაზე, თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს დაოჯახებაზე. Შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვისაც ახლა გესიამოვნოთ, ასე ვთქვათ, ეს ინფორმაცია. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რას გრძნობს თქვენს გვერდით მყოფი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი? Მოდით ეხლა მოკლედ შევეკითხოთ. განვიხილეთ რას გრძნობს თქვენს გვერდით მყოფი ადამიანი და ეხლა შევეკითხოთ რას გრძნობენ თქვენს გვერდით მყოფი ადამიანები. როგორ გეხმარებიან ისინი, როგორ განწყობით არიან თქვენს მიმართ და ასე შემდეგ. ვნახოთ რა სიტუაციაში გიხდებათ ყოფა. ათიანის კვერთხები გამოჩნდა. Ხნეობა, ენერგია, აქ ჩანს უხუცესი მამაკაცი, სავარაუდოდ უფრო მშობელი მამა, რომელიც ფიქრობს თქვენზე, რომელიც ფიქრობს თქვენზე, როგორ იქნებით, რანაირად იქნებით. Რატომ არ უგდებთ ყურს თქვენს ახლობლებს? Ისინი ხომ კეთილის მრჩეველები არიან თქვენი, გულშემატკივრები არიან თქვენი. Ღმერთმა ქნას ხელი მოგიმართოთ, ღმერთმა.
ცხრიანის თასები ჩანს და ასე შემდეგ. Მატერიალურ კეთილდღეობას ჩანს, თქვენ წარმოიდგინეთ. Materialul care trebuie să fie rătăcit, chlaia camovit, nahet calbatoni, romelit, savara udot aris, mesame piri, romelit, zalian, ukmakopil, vajam, tkveni urtier tobit, ta ola nerad et stebarom, ceașalos, este tkveni urtier tobit, amitom, ajam dros, ukopt chilati avit, ta zalian, gonirulat imokmedet. Es calbatoni, savara udot, tkveni meurinahevit, tkveni cavaleris. Gan modis, როგორც mesame, როგორც სამკუთხედი, რაღაც აი ესე გამოიკვეთა. Თქვენი კავალერის ყოფილი, შეიძლება ყოფილი საყვარელი ან ყოფილი მეუღლე. Ზრო ფრთხილად იყავით, შეინარჩუნეთ ეს ურთიერთობა. Თქვენი დიპლომატი, თქვენი ჭკუა გონებით და თქვენი სიბრძნით. Ნახეთ რა დაჯდა. Რა დაჯდა? Ეს არის სამიანის გულები. Სამიანის გულები, როგორც ახალი დასაწყისი, ახალი წამოწყება. Ეს შეიძლება იყოს ქორწინება, ოჯახის შექმნა, ახალი რომანტიკული ურთიერთობა და ასე შემდეგ. Რომელიც არის განვითარებადი. Აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, ფრიად კარგი ინფორმაცია. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო. Da, ასე შემდეგ. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Უკვე ხუთი აპლიკაცია არსებობს, რომელიც დაგვეხმარება კომუნიკაციაში. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.